მოდი მერია ჩამოჯდე. დაიწყე მერე. გულო, ოცნებას მალავ, ცაო ლურჯდება ზოგი. ვაჟი, დაიცა ქალად, ქალი დაგიბრმეს თოვლი. ამაზე ბებია ჩემი იყო და დაგემსავს თვალებიო. ეხა ვიცი შენ. ქსანზე და არაგვზე ისე ვყვავიან, ხო და ბუნები თავთუხებისა, შენი ტუჩები ისე ტკბილია, როგორც ბადაგი დადუღებისას. სურიკელა ბიჭო. კაი გამარჯობა თქვენი. კაი გამარჯობა, მაღნებო თქვენი. ზურიკელა ბიჭო, არ ეშობი კიდე ამ ლექსების წერა შენ? საგამოწმოდ ვემზადები, ილარიონ ბიძია. ო, ხედავ კარგად ემზადები. როგორ მიდის მერე თქვენი საქმე? ერთადერთი გამოცდა გადავრჩა ილარიონ ბიძია ჩასაბარებელი და სულ ეგაა. ერთი კი არა, ჩემო ზურიკელა. ახლა იწყება ცხოვრება, აბა. ეგერე. იმ წისქვილს ხომ ხედავთ? კი, ილარიონ ბიძია ვხედავ. იქ ერთი რულო გავიყვანეთ. დოლაბი არ დატრიალდა. მერე? წყალი არ ეხლა. მერე მეორეც მივაშველეთ და როგორ დატრიალდა თუ იცი? რაფერ? ქვაბს და არის. ასეა ადამიანიც. აგერ ეს ომიც ხალხის ერთიანობამ მოიგო, აბა. თქვენც ერთად უნდა იყოთ. ორი უფრო ძლიერია, უფრო ყოჩაღია, უფრო წარმატებულია. ერთმანეთს უნდა მოუფრთხილდეთ. გიყვარდეთ ერთმანეთი. აბა როგორ? მაგრამ გაიხსოვეთ ბიძიკოებო, ქალაქმა სოფლის დავიწყება იცის, გემივე, გამიგე? მერი მიდიხარ შენ წელს ქალაქში? არა, ილარიონ ბიძია, წელს არა. ო, და ეს კარგია. ეს აბდალა ბიჭი რო წავა, კი დაგვიბრუნდება ისე უკან, არ დაგვეკარგება მაშინ. აბა დავიწყებს ილარიონ ბიძია. თქვენ იცით ბავშვებო, აბა ღმერთმა ხელი მოგიმართო. კარგად იყავით. კარგად იყავით ილარიონ ბიძია. მერი რა მაგარია, ერთი გამოცდა გადავრჩა ჩასაბარებელი და მერე უკვე სიმწიფის ატესტატს ჩაგვაბარებენ. ო, ზურიკელა, როგორ მიხარია, იცი? მერე უკვე თავისუფალი მოქალაქეები ვიქნებით და იმის გაკეთებას შევძლებთ, რასაც მოვისურვებთ მერე. რამე ავახა გააშავა კიდო რამე? ხო კაცი, მშვიდობა ოჯახში. ვაღარ სიმწიფის ატესტატი მეიტანე. რა ჯობია მერე მაგას? რადგან ენა მინდა შეამოწმოთ მართალია თუ არა. დაგავიწყდა ჭაჭა, ჩემი სიგელი რომ მომიტანა და რისი აღმოჩნდა? ხო და ნახე ერთი. მომეცი აბა. ო. აგი, ნამდვილია კი. წყალი არ მოუღო. და შეხედე აგერ რა. სამებით და სულ გატენილი და ისი იქნება აბა. ნახე ერთი იყო შენც. კი, ნამდვილია, ზუსტი ბეჭედია. მეორე მხარეს რუსულად წერია და რა იცის დამუნახვა ხარ მაგდენი შეახო. შეახე ენა ცო. ოლგა. მოიცადე ერთ წამს. ახლა აი ბავში ქალაქში ესე შიშველი გადარეული ვით, ხო არ წავა? მართალი ხარ ილარიონ. ხომ უნდა ვიცოდეთ სად ჩააბარებს, სად ისწავლებს, ისწავლის, სად იცხოვრებს. კი, კი. პატარა ფანაც ხო უნდა ქონდეს ჯიბეში. აბა რა. ხო და უნდა ვიფიქროთ მაშინ და გადავწყვიტოთ. ჩემი შვილი შვილი დოხტური უნდა გამევიდეს. მოვხუცდი ახლა და მოვლა პატრონობა მჭირდება. ო, მანდამაინც მაგის ხელიდან გინდა რომ მოკვდე, ხო? ისტორიულზე ხო არ ჩაებარები? მაგენი რა იკონის ბმები გაბოდიან, ჰა? რა სიტყვი? იურიდიული ჯობია. კი. აგერ ჩვენი მოსამართლე. აქ რო ჩამოვიდა, ცალ-ცალი კალოში ეწვა. ახლა რეზინის ჩექმებს.